რამდენიმე თვეში ნავთობის იმპორტი ქვეყანაში ახალი რეალობის წინაშე დგება. 2020 წლის პირველი იანვრიდან დიზელის საწვავზე ახალი ხარისხობრივი ნორმები ამოქმედდება. მთავრობის დადგენილებით მომავალი წლიდან ქვეყანაში იმპორტირებული და რეალიზებული დიზელის ტიპის საწვავის ხარისხობრივი ნორმები ევრო 5 სტანდარტის მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. მიმდინარე ეტაპზე კი ქვეყანაში მოქმედი ხარისხობრივი ნორმები დიზელის საწვავზე ევრო 4 შესაბამისი არის. ხო, ეს ჯამში ნიშნავს, რომ მომავალი წლიდან საქართველოში დიზელის იმპორტის საწვავი, დიზელის საწვავის იმპორტი მემოპატიეთ აზერბაიჯანიდან ვერ განხორციელდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს დადგენილება წლევანდელი არ არის, ის გაცილებით ადრე იქნა მიღებული. საწვავის მომწოდებელი ფასიდან გამომდინარე ყველაზე აქტუალური, რაც სულ რამდენიმე წუთის წინ იყო ყველაზე აქტუალური იქნება რუსეთის ფედერაცია, თუმცა სხვა ქვეყნების მოიაზრება ამაზე მოგვიანებით, მაგრამ დღეის მდგომარეობით დიზელის საწვავის ძირითადი მომწოდებელი საქართველოსთვის აზერბაიჯანია. თავად აზერბაიჯანის რესპუბლიკა 2021 წლიდან, რაც ჩვენ კომენტარები მოვისმინეთ, გეგმავს, რომ ევრო 5 ტიპის საწვავის წარმოება სრულად კონდეს საიმისოდ, რომ მათ შორის ექსპორტის დააკმაყოფილოს. შესაბამისად, ერთი წლის განმავლობაში ფაქტობრივად ამ მიმართულებიდან ამ ტიპის საწვავის, რაც დღეს ხარისხის საწვავის დიზელის გულისხმობ მოწოდება ხდება, გაჩერდება. თემა რამდენიმე დღის წინ ჰაბჯორჯიამ წამოწია, ოღონდ ჰაბჯორჯია იყო ამ ყველაფრის ავანგარდში, თუმცა შესაბამისად შეხვედრას ბევრი საქმიანი ადამიანიც ესწრებოდა, გულისხმობს სხვადასხვა კომპანიებს და იმპორტიორებს თუ მწარმოებლებს და ასევე ესწრებოდნენ ექსპერტებიც. ვასო ურუშაძეს ვთხოვეთ ჰაბჯორჯიას აღმასრულებელ დირექტორს მობრძანება, მით უმეტეს დიდი ხანი არ ყოფილა ჩვენთან ეთერში და მადლობა მას მობრძანებისთვის. რა სტატუსი აქვს დღევანდელ პრობლემას და ხომ არ ვფლობთ ინფორმაციას, ვასო, დაახლოებით როდის მიიღო საქართველოს მთავრობამ ეს დადგენილება? ჩემი ინფორმაციით ჯერ კიდევ ზურაბ ჟვანიას დროიდან მოყოლებული გვაქვს ეს ევრო 5-ის თემა, უბრალოდ ის წლიდან წლამდე იდება და იდება სხვადასხვა მიზეზების გამო. მოგესალმებით, მოგესალმებით. მადლობა თქვენი მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ცალსახად უნდა დავაფიქსიროთ პოზიცია, რომ ზოგადად გლობალური მიზანი ჩვენი ორგანიზაციისთვისაც და ქვეყნისთვისაც უნდა იყოს გარემოზე ზრუნვა და ეკოლოგია არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და ჩვენ თუ სწორედ 2005 წლიდან დაწყებული სტრატეგიას თუ მივყვებით, და ეს არის ევროპული სტრატეგია გარემოსთან მიმართებაში 2030 წლისთვის 50% უნდა შევამციროთ საერთოდ დიზელის რავზე მომიშავე სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაცია და 2050 წლისთვის დიდ ქალაქებში საერთოდ აღარ არსებობდეს დიზელზე მომიშავე სატრანსპორტო საშუალება. ეს არის იდეალური გეგმა და სტრატეგია ევროკავშირის, რომელსაც ჩვენ უნდა ვიზიარებდეთ. აქედან გამომდინარე, სწორედ ეს ხედვა იყო ჩვენი მთავრობის მიერ ჯერ კიდევ 2004-2005 წლიდან გაზიარებული და ჩვენ ამ სტრატეგიას მივყვებოდით შესაბამისად ბენზინის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უკვე ევრო 5 სტანდარტი და დიზელის შემთხვევაში მოცემულობიდან გამომდინარე ჯერჯერობით ვართ ევრო 4 სტანდარტზე. თუმცა ეს მხოლოდ საწვავზე აქცენტირებაც არ არის სწორი, ეს არის კომპლექსური საკითხი, ანუ ეს არის ავტოპარკი, საწვავი, იმიტომ რომ ერთობლიობაში ჩვენ ვიღებთ შედეგს გამონაბოლქს და გამონაბოლქში შესაბამისად იმ ტოქსიკური აირების ოდენობას და მათ გარემოზე ზემოქმედების. ჰაბჯორჯია თავისი ანალიტიკოსებით ძირითადად უფრო სხვა ტიპის თემებზე არის ჩართული, მაგრამ არაერთხელ გაჟღერებულა, რაც მე მომისმენია ეთერით, რომ დიზელის კონკრეტულად ეს სახეობა ევრო 4-იც კი არ არისო, ანუ საუბარია უფრო დაბალი ხარისხის, რის გამოც საქართველოს ყველაზე სამწუხარო რეიტინგში აღმოჩნდა, რომ გამონაბოლქვით იმ სხვადასხვა ნივთიერებებით, რაც იწვევს ძალიან ბევრ დაავადებას, არის ერთ-ერთი წამყვანი მსოფლიოში. მე არ ვიცი, თქვენ ამდენად გაქვთ რაიმე ტიპის ეს ინფორმაცია, რომ ეს კონკრეტულად წარმოებული დიზელი ევრო 4 სტანდარტსაც კი არ აკმაყოფილებს. რა თქმა უნდა, ანუ აქ ევრო 4 ევრო 4, ევრო 5 და ევრო 20 და ევრო 5 შორის არის ძალიან ბევრი კიდე ნაბიჯი და ძალიან ბევრი კომპონენტური სხვაობები, რა თქმა უნდა, თუმცა ევრო 4 სტანდარტს აზერბაიჯანული საწვავი დღეს აკმაყოფილებს, რა თუ ძალიან ჩაუღრმავდებით რაღაც კომპონენტებში, შეიძლება უფრო გაუმჯობესებული იყოს ვიდრე ევრო 4, რაღაც კომპონენტებში შეიძლება იყოს უფრო გაუარესებული, თუმცა მთავარი რაც არის გოგირდის შემცველობა, ამ შემთხვევაში ეს არის ევრო 4-ის სტანდარტი. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება მალე გადავიდეთ, ანუ ახალ სტანდარტებზე
გქონდეს უფრო ნაკლები გამონაბოლქვი და ნაკლებად მავნე ესე ვთქვათ შედეგები გარემოზე ზემოქმედების თვალსაზრისით, თუმცა აქ საკითხია ამდენად სტრატეგიულად დღეს მიზანშეწონილია რომ 2020 წელს კითხვა ნამდვილად არის ეს გადაწყვეტილება და არა 21 წელს და ეს ერთწლიანი ამ კითხვას ვდემიოთ მაშინ ამ სტრატეგიაში ვახსენეთ ჩვენ სწორედ იმპორტი რუსეთი, აზერბაიჯანი ეს ორი ქვეყანა რომელიც ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ამ ნაწილში რა შეიცვლება ბაზარზე და ეს ერთი წელი რას შეცვლის თვითონ საწვავის ხარისხთან დაკავშირებით ანუ რატომ არჩია რა არგუმენტით არჩია ხელისუფლებამ 2020 და რატომ არ შეიძლება 21-ში გაეტანა ან პირიქით რა ვიცი. ერთ კითხვას დავამატებდი 2005 წლიდან მოყოლებული არც BMG არსებობდა, არც Hub Georgia, მაგრამ ფაქტია რომ 10 წელზე მეტია, 15 წელიწადია ხდება ამისი გადავადება და პროლონგაცია ავტომატურ რეჟიმში. ეხლა ამ შემთხვევაში არის გადაწყვეტილება მყარი. ხომ არ გახსოვთ ისტორია, ზურაბ ჟვანიას დროინდელი ჯერ კიდევ ეს განკარგულება, რატომ იდებოდა მუდმივად და ეს რა იყო ამისი მიზეზი? ზუსტად მიზეზები რა თქმა უნდა ჩვენთვის ახლა არ არის ცნობილი, თუმცა ერთ-ერთი მიზეზად ყოველთვის სახელდება ის რომ ავტოპარკი, ანუ ძირითადად დიზელის მომხმარებელი, ანუ ტრანსპორტო საშუალებები უმრავლეს შემთხვევაში არიან ეს ეკონომიკური საქმიანობით დაკავებული ტრანსპორტო საშუალებები, ეს არის სატვირთო გადამზიდავი, სადისტრიბუციო, მძიმე ტექნიკა, სამშენებლო და ასე შემდეგ, რომელიც სამწუხაროდ ძალიან მოძველებულია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ნაწილში, როცა ეკონომიკურ საქმიანობას ეხება, საკითხი ფასი. და სწორედ ეს კომპონენტი ერთ-ერთი გადამწყვეტი, იმიტომ რომ მთავარ საკითხზე გადავიდეთ, რაც ანამ თქვა, ამ თემაში თქვენ კომფორტულად ვზნობ თავს, იგულისხმება სტრუქტურა ბაზრის. ამ შემთხვევაში რატო წამოვიდა მთავარ არგუმენტად ამ პერიოდის განმავლობაში, რომ ბაზრის სტრუქტურა ექსპორტი იყოს რა გვიჭირს. ხო, იმპორტის თემაში ჩანაცვლდება ამ შემთხვევაში ქვეყნით, რომელმაც ისედაც დაღი დაასვა ამ შემთხვევაში აი ამ ტურისტული ემბარგოდან გამომდინარე. აი ამ საფრთხეებზე ვისაუბრებთ. კი, ესეც რა თქმა უნდა ჩვენ ვარაუდია და მტკიცებით ფორმაში ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვისაუბრებთ დღეს ამაზე, თუმცა ძალიან მარტივად და ანალიტიკურად თვალყურს თუ ვადევნოთ რა ხდება ნავთობპროდუქტების ბაზარზე, ძალიან მარტივი დასადგენია თუ ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს, თუნდაც ის რომ 2020 წელს მივიღოთ იმ ფონზე, როცა ვიცით რომ უკვე აზერბაიჯანი აცხადებს რომ 2021 წელს მზად არის გადავიდეს წარმოების ამ ეტაპზე. რა თქმა უნდა, აქ არის მოთამაშეები ნავთობპროდუქტების ბაზარზე, არიან ერთი მხრივ სადისტრიბუციო, ანუ უშუალოდ რეალიზატორი კომპანიები, ეს არის აღარ ჩამოთვლი, ქართული, სხვადასხვა მსხვილი წარმომადგენლობა. ასევე არის მომწოდებლები. ანუ ისინი ვინც აწარმოებს, მოიპოვებს და გახდეს გადამუშავებას ნავთობპროდუქტების და მეტნაკლებად ეს ბაზარი არის გადანაწილებული, მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტად 5 წლის წინ, 10 წლის წინ რუსეთის წილი უფრო დაბალი იყო, დღეს გაიზარდა, ანუ 11%-ამდეა გაზრდილი დიზელის კომპონენტში, დიახ და ძირითადი მაინც წილი ბაზარზე ეკავა და დღემდე არის შენარჩუნებული აზერბაიჯანი 51%. ასე რამდენად სწორია ჩემი მიმართება, როცა ვამბობთ აზერბაიჯანს, თუნდაც დიზელთან დაკავშირებით საუბარია Euro 4-ზე ან Euro-ს, რაც არის შემადგენლობა, რომ ეს არის სოკარი. აი შეგვიძლია ესე კონკრეტულად თქვა. შეგვიძლია კონკრეტულად არის კომპანიები, რომელთაც ანუ შემოაქვთ აზერბაიჯანიდან არა სოკარის ბრენდის კი, მაგრამ ეს ხო მაინც ძირითადად სოკართან ასოცირებული თემაა. აზერბაიჯანის სტრუქტურიდან გამომდინარე. საქართველოს წარმომადგენლობა სოკარ ჯორჯია, რომელიც ასევე არჩეულებრივ ქართული შეფესე. საკე იურიდიული პირია, ისიც ახდენს იმპორტს, ასე ვთქვათ, საწვავის აზერბაიჯანიდან და ჩვენ გვაქვს რაღაც კომპანიები, რომლებიც ასე ვთქვათ, გარკვეული რაოდენობით დივერსიფიცირებას ახდენენ, მაგრამ თავი მაინც აზერბაიჯანში სახელმწიფო ნავთობკომპანია სოკარი. წარმოება ერთია ამ შემთხვევაში. სოკარიდან გამომდინარე, მე თქვენ და ანა მაინც ვიცით, რომ ეს არ არის უბრალოდ სახელმწიფო აზერბაიჯანული კომპანია, ეს მულტინაციონალური კომპანიაა. მე თქვენთან ეთერისთვის მომზადებისას ამ კომპანიის, მათ შორის ლევან გიორგაძის ის გმირი იყო ამას წინა ჩვენი Forbes-ზე, სოკარზე რომ ამზადებდი ინფორმაციას, ძალიან ბევრ საწარმოში
ჩვენს გარშემო ქვეყნებში მათ მილიონობით დოლარის ინვესტირება გააკეთეს. მათ აქვთ საშუალებები და მე რო თქვენი ოპონენტი ვიყო ამ შემთხვევაში მთავრობის მხრიდან, ალბათ ეს კითხვასაც დავსვამდი, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ვიდრე აზერბაიჯანში ევრო 5 სტანდარტი დაწესდებოდა, იმ საწარმოებიდან რომელიც 22 საუკუნის ტექნოლოგიებით აქვს, მათ შორის სოკარს აღებული, გნებოთ იგივე თურქეთში. რატომ არ შემოაქვთ ამ ხარისხის საწვავი, რომელიც მოხსნიდა გარემოს დაცვით თემებს, ერთ-ერთ ყველაზე მთავარ საფრთხეს, სადაც ჩვენ სამნი ვსაუბრობდით დასაწყისში. რატომ არ ითვალისწინებს აი ამ არგუმენტს, მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად სოკარს არ გულისხმობ, ის სხვა მომწოდებლებიც, რომლებიც შემოდიან. ეს არგუმენტი ვალიდურია და მე ამ კითხვას ყოველთვის დავსვავ იმ საზოგადოების წინაშე, რომელიც გუშინ წინ წარსდგა პრეტენზიით. აი ამ კითხვაზე მინდა პასუხი. თქვენ მესმის რომ სოკარის მაგივრად სოკარის წარმოადგენელი. ლევანი მოვა შემდეგ კვირაში და თქვენც მობრძანეთ სიამოვნებით. თუმცა როგორც მე მაქვს ზოგადი ინფორმაცია დიზელთან მიმართებაში, მაინც მიუხედავად იმისა, რომ განახლება და გადაიარაღება ხდება ავტოგადამამუშავებელი ქარხნების, ის მთავარი კომპონენტი გოგირდთან მიმართებაში ჯერ კიდევ არის ტექნოლოგიის დამუშავების პროცესში, რომელიც 2021 წლიდან იქნება უკვე შესაძლებელი რომ აწარმოონ და ასევე ლოგისტიკური ფაქტორები, იმიტომ რომ უპირატესობა თუ რატომაც არის დღეს დომინანტი აზერბაიჯანი ქართულ ბაზარზე, ეს არის ლოგისტიკა, ერთ-ერთი საწვავის ნავთობპროდუქტების პასწარმოქმნა, ყველასთვის ცნობილია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ლოგისტიკა, ანუ ის საერთაშორისო ფასი ბაზარზე, რაც არის პლაცი, იმას ყოველთვის ემატება ლოგისტიკური, ესე ვთქვათ, ხარჯი და შემდეგ გადასახადები და ასე შემდეგ. ანუ აზერბაიჯანი ლოგისტიკურად ყველაზე ნაკლებად, ესე ვთქვათ, ხარჯიანია, იმიტომ რომ პირდაპირ სახმელეთო კავშირი გვაქვს, ისტორიული მიმართება, პროდუქციაც და ყველაფერი. ნაკლები დანახარჯია განსხვავებით მაგალითად ზღვიდან იმპორტირებული ნავთობპროდუქტების, იქნება ეს ევროპა და თუნდაც რუსეთი. და სწორედ თუმცა ვსაუბრობთ ამ ბაზრის გადანაწილებაზე, ანუ ეს ერთი წელი რეალად გამოიწვევს რას, რომ ეს 51%-იან დეფიციტი გაჩნდება, ანუ ავტომატურად ჩანაცვლება, ან ბუნებრივი პროცესია, ერთი წელი მათ ექნებათ პერიოდი, უბრალოდ ვეღარ მოახდენენ იმპორტს აზერბაიჯანიდან ნავთობპროდუქტებს, კონკრეტულად დიზელის და მოხდება ერთი წელი ან 51%-იანი წელი შევსება ერთი წლის განმავლობაში. ნუ რა თქმა უნდა ხედავთ პროცესებს ამ სექტორში როგორ მიმდინარეობს და არის ერთ-ერთი კომპანია, ეს არის რუსული სახელმწიფო კომპანია, მათ შორის როსნეფტი, რომელსაც ყავს საქართველოში წარმომადგენლობა პეტროკასი, რომელიც ფლობს ბენზინგასამართლ გალფს და ასევე მიდის მოლაპარაკებები და თითქმის უკვე გადაწყვეტილია საკითხი, რომ მათ შეიძინონ ქართული ერთ-ერთი სადისტრიბუციო ქსელი ბენზინგასამართლ სადგურების ვისოლი, თავად არ ადასტურებენ, თუმცა ნუ ეს ინფორმაცია არაერთხელ გაჟღერდა ვისოლის და გალფის შესაძლო გაერთიანებაზე საუბრობ. გაერთიანება რომ ეს სხვადასხვა ქსელი იქნება, უბრალოდ ამას ერთი მფლობელი იქნება, ეს არის კომპანია პეტროკასი, რომელიც ნუ დაკავშირებულია ამ შემთხვევაში რუსულ სახელმწიფო თქვენი მიმართება იგივე გალფთან დაკავშირებით. აი მე მაგალითად ესეთი კითხვა გამიჩნდებოდა, რომელთა თქვენთან ვსარგებლობ, თუმცა მე უკვე სოკარს და სხვა მოთამაშეებსაც დავუსვამ ამ კითხვას. ეჭვი, რომელიც თქვენ გააქვთ, რომელიც ან დასაბუთდება ან არა, რომ სოკარი ამ შემთხვევაში ერთი წლით შეიძლება ჩაანაცვლოს იგივე პეტროკასმა თავისი კავშირების გამო რუსეთის ფედერაციასთან, როგორც მომწოდებელმა, ოღონდ რატო უნდა იყოს მარტო რუსეთის ფედერაცია, როცა სხვა ეს უკვე ბაზრის კონjunktურა არის, იგივე რუმინული და რაღაცა, ხო, ანუ ასევე სახმელეთო კავშირიდან გამომდინარე რუსეთიდან მოწოდების. კი, ეს ყველაფერი მესმის, მაგრამ მე არ მესმის ერთი დეტალი, რომ თუ ჩვენ ეჭვი გვაქვს და თქვენ ამ ეჭვის უფლება ცალსახად გააქვთ, რომ ეს შეიძლება იყოს პეტროკასის სქემიდან გამომდინარე, რატომ არ უნდა მქონდეს ეჭვი, მაგალითად მე აქეთ ამ ხარეს რო წარმოვიდგინოთ, ვოპონირებთ ამ შემთხვევაში მე და თქვენ რომ სოკარი რო დაუშვათ, რომ საქართველოს მთავრობამ გადადო ეს გადაწყვეტილება ერთი წლით, რაც თქვენს მოსაზრებაში და მოთხოვნაში იყო, რომ საქართველოს მთავრობა შეუთანხმდა სოკარს და მას მისცა მორიგი შეღავათი, მაშინ როცა მარტო ერთი არგუმენტი ვთქვის სოკარს, რომელიც მსოფლიო მნიშვნელობის კომპანიაა, მართლა multinational არის, ეს არ არის მხოლოდ აზერბაიჯანული კომპანია, შეუძლია ეს სტანდარტი, რომელიც ჩვენ ამოგვასუნთქებდა მეც, თქვენს და ყველას, ეს ხისიერად ხო არ მოხდება, ამასაც თავისი პროცესი აქვს. აღარ გადაიდებოდა მე-16 წელს.
მოხდებოდა ეხლავე. ანუ რისი თქმა მინდა ამ შემთხვევაში რომ ხო არ ვადემონიზებთ პრობლემას ბიზნეს სტრუქტურიდან გამომდინარე, რომელიც ჯერ კიდე ჩამოსაყალიბებელია. ეჭვია პეტროკასზე, მე მაქვს ეჭვი რომ მთავრობამ თუ გადადო, ეს გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში ხელი გაუმართა სოკარს. ამასაც ძალიან სერიოზული პასუხი დაჭირდება ამ კითხვებზე. ნუ აქ უკვე გადავდივართ სულთა ბიზნესის ესე თქვა ჭრილიდან უკვე პოლიტიკურ ჭრილში ალბათ და არჩევანს ვაკეთებთ ან თვითონ რუსეთი თუ აზერბაიჯანი. აზერბაიჯანს რომელსაც არ აქვს, ვასო ნახეთ, 15 წელიწადია, მე და თქვენ რო ვიყოთ აზერბაიჯანი და საქართველო, მათ იციან ეს მოთხოვნები. ქვეყნები, რომელიც რეალურად დღეს ჩვენ გვაქვს, რომელიც ამ სტანდარტზე არიან, ანუ ევრო 2-ის, უკაცრავად ევრო 3-ის, ევრო 4-ის სტანდარტებზე არიან დარჩენილები, საქართველო, აზერბაიჯანი, მოლდოვა, ყაზახეთი, თურქმენეთი, უზბეკეთი, ტაჯიკეთი და ყირგიზეთი. დაახლოებით ეს ყველაზე მეტად რაც წყდება გული, როცა ამოვიღე ეს სტატისტიკა, რომ კორუმპირებულმა უკრაინამაც კი 2013 წელს, როცა უმძიმესი სიტუაცია იყო, არც ახლა უხინთ, მაგრამ მაინც მაშინაც კი მიიღეს მათ ეს გადაწყვეტილება. მასო სომხეთმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, ჩვენ კიდევ 2005 წლიდან ვეაჯებით, ავტომატური პროლონგაცია ხდება, ეხლა გადაწყვეტილება მიღებული აქვს. მე ვხედავ რესურსს, რომ სოკარ შეუძლია შემოიტანოს. სხვა შემთხვევაში მიჩნდება ეჭვი და აი ამ ეჭვის გაქაწლებას ვთქვი თქვენთან. გამომდინარე ხო, ანუ ძალიან მარტივი გამოსავალია. აზერბაიჯანი რადგან არის ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორი სახელმწიფო, ანუ საქართველოს მთავრობას და შესაბამის სტრუქტურებს უნდა გქონდეთ იმის შესაძლებლობა მინიმუმ, რომ პარალელურ რეჟიმში იმუშაონ აზერბაიჯანი. ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოა. რა თქმა უნდა, რუმინეთი არის, მაგრამ რუმინეთს არ აქვს ის რესურსი, რომ შეავსოს ამ შემთხვევაში ის 50 ფას, რა თქმა უნდა. თუ ეს მიზანი არ აქვს საქართველოს მთავრობას და დაახლოებულ პირებს, რომლებიც ცდილობენ ბაზრის გადანაწილებით პირადი სარგებელი მიიღონ, მაშინ შეიმუშაონ ამ 1 წლის განმავლობაში გარდამავალ პერიოდში თქვენ იცხოვთ, იქაც იგივე ეჭვი ჩდება. კი ბატონო, ეს ეჭვები რო გავაქარწყლოთ, მაშინ უნდა თქვას, რომ ჩვენი ამოცანა საქართველოს მთავრობის რუსეთზე დამოკიდებულება არ გაიზარდოს და ეს ერთი წელი არ ვიცი როგორ ეს ეკონომისტებმა უნდა შეიმუშაონ, მივცეთ პრეფერენციები ევროპიდან იმპორტირებულ საწვავს. ანუ ბაზარ დივერსიფიკაციას, თუმცა ევროკავშირი არის ჩავს ან რუსეთიდან გამომდინარე. ან ეს იყოს რაღაც დღეგესგან გათავისუფლება, ან ეს იყოს რაღაც გადასახადის შემცირება. რა თქმა უნდა, ვიცი რომ ეს საერთაშორისო სავაჭრო, ესე ვთქვათ, ურთიერთობებში ანუ შეუძლებელია, მაგრამ არის რაღაც ესე ვთქვათ მოდელები, რითაც თუ მართლა სურს რომ უბრალოდ ეკოლოგია იყოს პრიორიტეტი და არა ბაზარზე გადანაწილება და რუსეთზე დამოკიდებულების გაზრდა, მაშინ პირდაპირ უნდა დაგვანახოს მთავრობამ სტრატეგია, რომ ამ ცვლილებით არ მოხდება რუსეთის 11%-იანი წილი 60%-მდე გაზრდა. თუ ეს რეალურად იქნება, მაშინ ჩვენ ამ შემთხვევაში თავისთავად გვექნება პოზიცია, რომ დავიწყოთ ამ მიმართულების, თუმცა შეუძლებელია ეს და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ რისთვისაც ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ, ანუ შედეგი მივიღოთ, ნაკლებად დამაბინძურებელი იყოს გარემოსთვის. ეს არის უმთავრესი ამოსავალი. არანაირი კვლევა არ არსებობს, არანაირი დასაბუთება, რომ რას მოგცემს ამ თუნდაც 1 წლიანი პერიოდით გადადება, ანუ რას დავკარგავთ, ანუ რამდენად გაუმჯობესდება და ასე შემდეგ. ამის ამოსავალი. ამ კვლევას საჭიროა და ზოგადად აი ესე გაუსაბუთებელი გადაწყვეტილებები არის ძალიან ცუდი და დამაზიანებელი. ჩვენი დრო იწურება, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჰაბჯურჯიაც საქართველოში აგრძელებს ამ ცხელზაფხულის რეჟიმში შრომას, BMG-ს არ იყოს და მივიღეთ წინასწარი დასტური სოკარის გენერალური დირექტორისგან, ბატონი გიორგაძისგან, რომ შემდეგ კვირაში არის შესაძლებელი სარგებლობ შემთხვევით და ასოს აქვე ვიწევ, როცა დრო ექნება შემდეგ ეთერში, საიმისოთ რომ მან ბატონმა ვანო მთრალაშვილმა აუცილებლად ასევე ჩვენმა ძველმა რესპონდენტმა და თავად კომპანია სოკარის წარმომადგენელმა გააგრძელოს ამ თემაზე იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რაც რეალურად მომდინარეობს, ზუსტად რაც კითხვებით ჩვენ გაგვიშვა. ვასო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჰაბჯურჯიას აღმასრულებელი დირექტორი ვასილ ურუშაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.